ցույցին փինա հարդաբատեպուլի մագրեմ գախսոտես ռամ ճուան խմել է ձեց ուջեր դեպի կարգի მეთაურმა საუკეთესო მფრინავად დაგასახელა. ალბათ რთულია საზღვაო ფლოტის მფრინავობა. თავისთავად. სოფლიო იცვლება. მოდის მეკითხე, რომ ფერადგანი ერთთან ერთად მოგიწევდა ფრენა. ლეიტენანტი ტომ ჰადნერი, ჯესი ბრაუნი. სასიამოვნოა. უგანა გზაზე მცირე გადახვევას ვაკეთებთ. გაიმეორე. Ti ati asmetr simagle zeri si gage bag soda. Tu mes met skule zeli itena. Arvice ubralut gamavtsade. Ma interesebda sinamduleshi vir. Chtilo koreelebi 38 zoni da vit. Chvenebs dakhmareba sirda. Khoda da vikhmarebit. Vitsodit rom es dremovitoda. Ho, magram mains ar mamshetebs. Შენთვის ყველაზე მთავარი ის არის რომ ყველა სახლში დავაბრუნოთ უბრალოდ შეცდომები ღობავს უკვე თუ ამერია რამდენჯერ უთქვამთ ჩემთვის დანებდიო მაგრამ მაინც ყოველთვის ვერ ამკიცებ იმას რასაც ამბობ ეს რომ არ გამეკითხებინა აქ არ ვიქნებოდე რა გინდა რომ ვკლა? ჩემი მეწყვილე იყავ. აი ეგრე! კარგად ვაჩესი. ცხოვრებაში ნამდვილი ბრძოლა ისა, რომ საიმედო ადამიანი იყავა. კარგი რა? აღიარე, კარგი იყო. ნამდვილად. როგორ უყუროთ უახლოეს ფილმებსა და სერიალებს ქართულად? ჯეოსაიტები წერტილი net-ზე Android-ის მეშვეობით. უხსნით Google-ს და შევდივართ setting-ებში. ჩამოდივართ ქვემოთ და ვაწვევით მოცემულ უჯრას. შემდეგ შევდივართ აქ. თუ მოცემული უჯრა არ არის მონიშნული ნიშნავთ. და ნიშნავთ choose another provider. აკი, ვირჩევთ ხულდ ფლაიერ 1-1-1-ს.